მინისტრმა აგვითქვა მაქსიმალური მხარდაჭერა იმ რეფორმების მიმართ, რასაც თავდაცვის უწყებაში ვახორციელებთ. ასევე ჩვენ კაფიოდ დავაფიქსირეთ პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ვაგრძელებთ ერთად ნატოს ეგიდით საერთაშორისო მისიებში მონაწილეობას. ასევე განვიხილეთ პერსპექტივები იმისა, რომ შემდგომში, როგორც ორმხრივი ფორმატში, ისე ნატოს ფორმატში, უფრო გავაძლიეროთ თანამშრომლობის ხარისხი იმისათვის, რომ ჩვენი შეიარაღებული ძალების სამხედრო მზადყოფნა გაძლიერდეს და სწორედ იმ ნატოს შეკავების პოლიტიკის ფარგლებში უფრო მობილიზებული და უფრო მძლავრი შეიარაღებული ძალები შეიქმნა საქართველოში.